თქვა შეგვიძლია ვილაპარაკოთ პრეზიდენტის ქართულ კარტიაზე ბოლო ხართ ვინც ამ დოკუმენტს ხელი მოაწერა და ჩვენ წინასწარ ვიცოდით რა არ მოგხსონდათ მანამდე პრინციპში ბევრი არ არაფერი შეცვლა ამის შემდეგ თქვენ ზოგადად ცდილობთ ხოლმე რომ აჩვენოთ თანმიმდევრული პოლიტიკოსის იმიჯი არ გვაქვს თუ არა ეს ამ ახქმას ახლა უკვეგან მოაწერეთ ხელი პირიქით პირიქით ადასტურებს იმიტომ რომ ჩვენ ამ კარტიას ხელი მოვაწერეთ ბოლოებმა მაგრამ პირდაპირ თქვით რომ ეს იყო პოლიტიკური კომპრომისი და პოლიტიკური კომპრომისის მთავარი მიზანი იყო რომ კარტია და ტექნიკური მთავრობა ჩვენ შესაძლოა რომ დაგვჭიროებოდა საპარლამენტო არჩევნების შემდგომ იმისთვის რომ ჩვენი მთავარი ხაზი და დაპირება რომ არ შეუკრავთ კოალიციას არც ოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას განგვეხორციელებინა ჩვენ ამ პოზიციას ჩვენ ეს არ დაგვიმალავს ეს პრეზიდენტი მანამდე რატომ არ იყო თქვენთვის გამოსავალი როდესაც პრეზიდენტი აგიხსნით რატომ არ იყო მანამდე გამოსავალი მანამდე არ იყო გამოსავალი იმიტომ რომ არჩევნებამდე ბევრად უფრო მეტი დრო იყო ეს ერთი მეორე არ იყო ასეთი რადიკალიზაცია ევროკავშირში მოლაპარაკებების გახსნის პროცესთან დაკავშირებით და ესეთი წყალგამყოფები არ იყო ბევრი ბევრი სხვა გარემოება იყო როდესაც ეს შეიქმნა და საერთოდ რომ კარტია სხვა რამის სხვა გარემოებებში შეიქმნა ვიდრე დღეს ვართ განსაკუთრებით მას შემდგომ რაც ლელოსთან ვერ შედგა ეს შეთანხმება რა თქმა უნდა ჩვენთვის გასაგები იყო რომ ტექნიკური მთავრობა მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზნით შეიძლება ყოფილიყო და შეიძლება დღესაც გახდეს გამოსავალი იმისთვის რომ ეს იყოს სრულად აპოლიტიკური მთავრობა ოპოზიციის მხრიდან პირველ რიგში რომელიც არის დაზღვევა რომ ეს არ იყოს ნაციონალური მოძრაობის მიერ კონტროლებადი მთავრობა ჩვენ მოვაწერეთ ხელი თუმცა მაშინვე დავაფიქსირეთ ჩვენი აბსოლუტურად მკაფი ოპოზიცია პრეზიდენტთანაც და საზოგადოებასთანაც რომ ნებისმიერი ფორმით ნებისმიერი არამხოლოდ განხორციელება არამედ საუბარიც კი და განხილვაც კი რიგარეთ შეარჩევნა და ჩვენც არის კატეგორიულად მიუღებელი ამიტომ დავარქვით ჩვენ ამას პოლიტიკური კომპრომისი თორე იმ დღის წესრიგს არჩევნებს რეფორმების რომელიც იყო მანამდეც უჭერდით მხარს დღესაც უჭერთ მხარს და მომავალშიც დაუჭერთ ხაზას საერთოდ ეს დღის წესრიგი ამ რეფორმების მოდის 9 პუნქტიანი გეგმიდან და ევროკავშირის თავაზუსტებაზე დავაზუსტებ აი თეონის კონდა მიმოხილვაში განვითარების სამი ვერსია არჩევნების შემდეგ თქვენეული რომ ან გაქვთ გასაღები და პრემიერის თანამდებობა და იქნება კოალიციური მთავრობა ან არ გაქვთ ეს გასაღები და არ შედიხარ საერთოდ ნაციონალურ მოძრაობას ერთად ან ტექნიკური მთავრობა შეიძლება ითქვას რომ პრეზიდენტის განცხადება ამის შემდეგ თანმიმდევრობა თუნდაც ამ ვერსიების შეიცვალა, კორექტირება შევიდა გარკვეულად. რომელი განცხადების შემდეგ? რომ აი მანამდე სურს მას დაასახელოს არჩევნებამდე ტექნიკური მთავრობა. არაფერი არ შეცვლა ჩვენთვის, ჩვენთვის არსებობს იგივე ტექნიკური მთავრობა თქვენთვის ისევ მესამე ადგილზეა. ტექნიკური მთავრობა ჩვენთვის არის ერთ-ერთი შესაძლო ოფცია იმისთვის, რომ მთავრობა ვერ კონტროლირდებოდეს ნაციონალური მოძრაობის მიერ. თუ ეს მთავრობა იქნება, მაგრამ მარებმა შეიძლება შეცვალოს პოზიცია, როცა გეცოდინებათ კონკრეტულად ვის განხილავენ თუ უკვე არ ეცეთ ცხადია. არ აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა, მე ხომ გეუბნებით, მთავარი არის, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ მთავრობა არ უნდა კონტროლდებოდეს არც ბიძინა ივანიშვილის, არც მიშა სააკაშვილის მხრიდან. ამისთვის ჩვენ გამოვიყენებთ ნებისმიერ შესაძლო მექანიზმს, ინსტრუმენტს, ეს იქნება კარტია, არ ვიცი, კიდე სხვა რაღაცა, ბევრი რამე შეიძლება იყოს. ეს არის ჩვენი ამომავალი. თუ მაგალითად ეს გასახელებული, არ ვიცი, პირობითად ტექნიკური მთავრობა იქნება ნაციონალურ მოძრაობას ნაფილირებული და ეს ტექნიკური მთავრობა რა თქმა უნდა ჩვენც მიუღებელი იქნება და როგორც შევედით ისე გამოვალთ იქიდან. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზეზი და მიზანი იყო რომ ეს უნდა იყოს სრულად აპოლიტიკური, აპოლიტიკური მთავრობა და იქ თუ ახლა რაღაც კომპრომისული ადამიანები ან მხარეები გაჩნდნენ, ჩვენთვის იქნება მიუღებელი და როგორც შევედით ისე დავხვდებით. ეს იყო ჩვენთვის მთავარი მიზანი და ჩვენ ეს არ დაგვიმალავს. ჩვენ ეს პრეზიდენტსაც ღიად უთხარი და საზოგადოებასთანაც ღიად ეს ჩვენი პოზიცია დააფიქსირე. ამიტომ მე ხო არ ვიცი, ხო მე ხო არ შემიძლია ვიმარჩიელო, ხო? ეს არ არის ჩემი ასე ვთქვათ მხარე და ჩემი პრეროგატივა. ჩემი პრეროგატივა ვისაუბრო იმაზე, მე რა მამოძრავებ. სხვა კანდიდატებზე საუბარი არ ყოფილა მოთელბა განწყობების, თუნდაც არა მხოლოდ პრემიერობის სხვებზე. ხო რა შეპირება დაგჭათ ეს არის მართლაც აპოლიტიკური ნიშნით. ან წარმოგენა არა მაქვს, წარმოგენა არა მაქვს და არც მინდა ახლა ამაზე რაღაც არაფორმალური საუბრები. მედია წერს ზაალ კოკაიაზე, რომ იყო მასთან კონსულტაციები. იცნობთ მას? სრული პასუხებლობით შემიძლია გითხრათ, რომ არანაირი კონსულტაციები არც ზაალ კოკაიასთან, არც ვინმე სხვასთან ჩვენ პარტიას არ ქონია. რა ქონდა ცხვებს, ეს გითხეთ მათ. ჩვენ პარტიას არანაირი კონსულტაციები. ისე სახელი დასახელდა რაიმე ეტაპზე. არანაირი კონსულტაციები ამ ადამიანთან ჩვენ პარტიას არ ქონია. დასახელდა, არ დასახელდა ეს
президентის პრეროგატივა რაღაც არაფორმალურ ფორმებზე მე არ ვსაუბრობ და არც მინდა ვისაუბრო კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენ ასეთი კონსულტაციები არ ქონია ხმება ილაპარაკონ პრეზიდენტს პასუხი გამეცით იმ ფორმატში რომელსაც მედია ვეძახით არც უარყოფ არც ვადასტურებასია მე შევხვდი არა პრეზიდენტს როდესაც შევხვდი იყო საუბარი მე როდესაც შევხვდი პრეზიდენტს ჩემთან ამ სახელდაგვარზე საუბარი არ ყოფილა საერთოდ კი ბატონო არც ხვაზე ან არცხოზე მე როდესაც შევხვდი არ განიხილება ესე როგორც ჩანს ანუ პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ ამ ტექნიკური მთავრობის შექმნის თუ ვიტყვით რომ ეს პარტიების ჩართულობით არის შეიძლება გავდეთ თქვენი კანდიდატებიც თუნდაც წარსულში არა პარტიასთან დაკავშირებული კაფეოთ შემიძლია გითხრათ რომ შეთავაზებთ მე კაფეოთ შემიძლია გითხრათ რომ არც ერთ შემთხვევაში არც ერთ პირობებში პარტია საქართველოსთვის არც პრემიერობის კანდიდატს არც ხუებს ამ ტექნიკურ ფორმატში არ წარადგენს ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენთვის განსაკუთრებით ეხლა არჩევნებამდე ორი კვირაც არ არის ხალხთან დარჩენილი რაღაც თანამდებობებზე საუბარი აგეს თანამდებობებზე საუბარი სარისკო კი არ არის მიუღებელია არ გვაინტერესებს ჩვენს ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენთვის ბრძოლის ხაზი შემდეგი წლების განმავლობაში საქართველოს დემოკრატიის და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის დაცვის გადის პარლამენტში სადაც გადის ბრძოლის ხაზი ჩვენი ქვეყნებით წინა ხაზზე ამიტომ ჩვენ არაერთხელ თქვით და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ რომ ჩვენთვის დღეს ნებისმიერი ფორმით ნებისმიერ პოზიციაზე კაბინეტებზე და პორტფელებზე საუბარი არის მიუღებელი ჩვენ ეს არ გვაინტერესებს ხმებისთვის მისაღებია და ამაში ცუდი არაფერი არ არის ნორმალურია ხომ არ არის ეს ერთგვარად თხელი ყინული ოპოზიციისთვის რომელმაც უნდა აჩვენოს რომ რასაც ხელი მოაწერა ამას შეასრულებს ანუ მოაწერა ხელი იმას რომ ტექნიკური მთავრობა იქნება წარდგენილი პრეზიდენტის კოორდინაციით მას ხარს დაუჭერენ. აი ამ პირობის დარღვევის რისკებს ხედავთ თუ არა? ხალხო, ჯერ არც არაფერი არ წარდგენილა, არც არავის არაფერი არ დაუ. ეს ენთუზიაზმი არ ჩანს ოპოზიციის მხრიდან. არა, ენთუზიაზმი ხო მე ხო გეუბნებით, ჩემი ენთუზიაზმი რითიც იყო გამოწვეული, მე უაღრესად დიდი ენთუზიაზმი მაქვს ამასთან დაკავშირებით. ეხლა რიგარეში არჩევნებთან არც ეს ენთუზიაზმი არ მქონია. წინააღმდეგი ვიყავი და ყოველთვის დაურჩები და დანარჩენი ხო არ არის ჩემი საკითხი ეს. დანარჩენი არის იმ აქტორების, რომლებიც ამ საერთო დოკუმენტის შექმნაში იღებდნენ მონაწილეობას, ხო? მე არ მიმედი ამ ამაში მონაწილეობა. მე ჩავთვალე, რომ ეს არის ის ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება ჩვენ პოლიტიკურ ინტერესს გამოადგეს იმისთვის, რომ ტექნიკური მთავრობის საშუალებით გვერდი აუაროთ პოლიტიკურად აფილირებულ შესაძლო ეს რა შეიქმნას კრიზისი? რა თქმა უნდა, ისე რომ არ შეიქმნას კრიზისი და თუ გამოვიყენებთ, გამოვიყენებთ. თუ ვერ გამოვიყენებთ, მე არ მჯერა უბრალოდ ერთი რაღაცის. კაფეოთი შემიძლია გითხრათ. მე არ მჯერა, რომ საქართველოს ევროპული მომავალი პირდაპირ არის დაკავშირებული ან ქარტიასთან, ან მიშა სააკაშვილთან, ან საქართველოს ევროპული მომავალი დაკავშირებული არის ორ რამესთან. ქართული ხალხის ნებასთან და დემოკრატიულ ჩატარებულ არჩევნებთან. ორ რამესთან. ამიტომ ჩემი თავარი ამოცანა არის რომ კონცენტრირებული ვიყო არჩევნებზე და ჩემი თავარი ამოცანა არის რომ კონცენტრირებული ვიყო ქართული ხალხის ნების ასახვაზე ამ არჩევნებზე. სხვა ყველაფერი შემდგომ არის ტექნიკური საკითხები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არის ტექნიკური საკითხი. კეთილი. კონსულტაციები რადგან ვახსენეთ, პრეზიდენტმა იცით ინტერვიუში, ბოლო ინტერვიუში თქვა, რომ მას კითხეს ივანიშვილის უსაფრთხოების გარანტიების თაობაზე, ხომ არ ყოფილა ამაზეც საუბარი ორბელიანების სასახლეში შეხვედრის დროს? მე არც არ ყოფილა და არც ვისურვებდი, რომ მსგავსი საუბრები ყოფილიყო.